მოგივიდა მშვიდობა დოვლათი პარნასა და ხალისი რაც მთავარია ბატონებო და ქალბატონებო მე შეგვიდით რომ ძალიან მაგარი სურპრიზი მექნებოდა დღევანდელ დღეს თქვენთვის ჩვენი მსმენელებისთვის რომელიც ფაქტურად აი ამ პერიოდში ზუსტად აი ამ პერიოდში სადღაც ესე 150,000-200,000 კაცი ითვლის ნამდვილად ასე რომ სულით და გულით მინდა წარგიდგინოთ ფანტასტიკური ხალხი ხალხი რომლებიც ქართულ სულს და არა მარტო ქართულ სულს ჩვენს მეგობარ ქვეყანაში ადიდებენ. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ფანტასტიკური ბარსკლავები არიან ჩვენი ტალღის, არა მარტო ჩვენი ტალღის, მთლიანად შოუ ბიზნესისა, ხალხი მითი, ხალხი ლეგენდა. მე ძალიან კარგად მახსოვს ერთ ჩვენი ემიგრანტი ადამიანის ფრაზა, როდესაც ამ გვარის წარმომადგენლები ადიოდნენ ხოლმე სცენაზე ჩვენს მეგობარ ქვეყანაში The King is here. ბატონებო და ქალბატონებო, კაკული და მიშელ გურიელაშვილები. როგორ ახართ, ლომებო? მოგივიდა მშვიდობა და შალომი. პარნასა დოვლათი. ყველაფერი სიკეთეები. ყველაფერი სიკეთეები. მიშელ როგორ ახარ ძმაო? მადლობს, მადლობს. თავად როგორ განდევით? აგენაცვალე შენა, შალომი და გული და სული. ყველას დიდი ბედნიერება არის, როდესაც აი ჩვენს სისხლს დახორც გულს, რომ აი აქ ჩვენთან არ დაიდარდოზე დაიჭერდა, რომ მოიწევდა ჩვენთან ერთად რო იქნება. გიას მივე სალმები ჩემს ძმას, კაცი მითი. კაცი ლეგენდა გია გოგორიშვილი რომელიც ყოველთვის ის არის ჩრდილშია მაგრამ ძალიან დიდ საქმეებს აკეთებს ხოლმე ეგ რო არ ყავდეს დაღუპულები ვარ ამაშია საქმე წყალი წაგვიღებდა როგორ ახართ შვენიურად შვენიურად ვიმყოფებით ჩვენ ქვეყანაში ჩვენ ულამაზეს საქართველოსში და ამაზე მეტი შვენიურად მე მგონი მე ვერ გამოვხატავ ჩემს სიხარულს მიხარია რომ დღეს თქვენთანა ვარ. დიდი მადლობა ლაშკო მოწვევისთვის. მინდა მივესალმო სრულიად ძველ საქართველოს ჩვენი ემიგრანტებს საქართველოს გარშემოთ, ვინც ცხოვრობენ და სრულიად ისრაელში, იმიტომ რომ ბევრი მსმენელი გყავთ თქვენ. ლომები, ლომები ისრაელში და მინდა ყველა იმ ემიგრანტებს, ყველა იმ ქართველ ებრაელებს მივესალმო აქედან სული და გულით, ყველა მიყვარხართ და რა ვიცი. ვიმედოვნებ რომ კაი საღამოს გავატარებთ ერთად. აბსოლუტურად, აბსოლუტურად გეთანხმები და დარწმუნებული ვარ მაგაში. ყველაზე მთავარი კითხვა, რომელიც ჩვენთან აქ საქართველოში არის იმ ქართველების მიმართ, რომლებიც იქ არიან. ალბათ ნოსტალგია მუდამ ღრღნის გულს, არა? ნოსტალგია, რომელსაც ქვია თბილისი, რომელსაც ქვია საქართველო, რომელსაც ქვია ქართველი ხალხის მონატრება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენთან ახლა ისრაელში ისე ხშირად კეთდება ყველაფერი, რომ მაინც ვერ გძნობენ იმდენად, მაგრამ მონატრება სიგიჟემდე ხო მაგაში ეჭვი ხო არ გეპარებათ, ეგ ისეთი რამ არის, რომ მე არ ვიცნობ ადამიანს, რომელმაც საქართველოში დაიბადა, გაიზარდა და ამ ქვეყნის სიყვარული და პატრიოტი არ ჰქონდეს. ეგეთი არ მეგულება მე თვითონ და არ ვიცი. რამდენად რთულია ვთქვათ იგივე შემოქმედებით იმ ხრივ წინსვლა ისრაელში მართალია იმ ქართველების გარემოცვაში და არა მარტო ქართველების გარემოცვაში უკვე საკმაოდ კი არა და უკვე ძალიან დიდი სახელია გურიელაშვილების შტოს და გვარს და ჯიშს და მოდგმა მონაგარებას მაგრამ აი ეხლა აქედან გადმოსახედიდან ძალიან იოლია როცა უყურებ იმიტომ რომ როდესაც კაკულა ამოდის მე მახსოვს ფრაზას ვამბობ კაკული როდესაც ამოდის სცენაზე The King is here. აი ესეთი ფრაზები მე მახსოვს და ძალიან ბევრჯერ როდესაც მე ჩამოსულარ თქვენთან საქველმოქმედო კონცერტებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ესეთი ფრაზები იყო. აი როგორი იყო ტრამპლინი კაკული გურიელაშვილისთვის. როგორი იყო ტრამპლინი ისევ და ისევ მიშელისთვის. ნუ ალბათ მიშელისთვის ცოტა შემსუბუქებული, მაგრამ კაკული მაინც ზეროდან იწყებდა ყველაფერს. კი მართალი ხართ, მაგაში რო ყველა ფერი ნულიდან დაიწყეთ, იმიტომ რომ ჩვენ მოგეხსენებათ რომ ჩავედით, იმდენად ჭირდა იქ ცხოვრება, იმიტომ რომ მაინც საქართველოსდან წავედით, სულ სხვანაირი მენტალიტეტი, სულ სხვანაირი სიტყვა სიყვარული და ჩავედით მაშინ ისე არისო ისრაელში ყველაფერი, ეს უნდა ჩვენ გაგვეტანა დიდი დოზით და დიდი ძალით, იმიტომ რომ მაინც ხო იცი სხვა ქვეყანაში ჩადიხარ, რა თქმა უნდა, და ასე იოლი არ არის, მაგრამ ამას რო მე მომდევნო მომავალი ახალგაზრდა თაობა რო უფრო გააუმჯობესებს და უფრო მაგრად გაიტანს. მიშელი იყო იმ კაკრას იმ კონკურსში, სადაც კოხავნოლადი ქვია.
როგორც ნიჭიერი, როგორც აი ეს ესა და მიშელი ძალიან დიდი წვლილი შეიტანა იმ ჩვენ სიყვარულში, ქართულ სიყვარულში, იმიტომ რომ ბევრჯერ უთხრეს მიშელის, რომ სიტყვაზე ან გვარი შეიცვალე, ან რაღაცა ესეთი რაღაცები, რომ არ გინდა შვილით რომ დამთავრდეს რამე და მიშელი მე შანსი არ არის, თუ არ მოგწონთ ჩემი სიმღერა, წავალ, აღარ ვიმღერებო, მაგრამ ესე იგი რომ მოგესალმე მე შენ და რო გითხარი გენაცვალე მეთქი. ესე იგი სწორად მითქია, გაიგე შენა. ჯიგრულად და ზმურად. მიშელთან ვიქნები ალავერდი, თუ რა თქმა უნდა შეიძლება. მითხარი, რამდენად რთული ან რამდენად იოლი იყო, როცა უკვე, ნუ შეიძლება ითქვას რაღაცა გაკოალულ პატარა ბილიკზე სიარული, რომელიც მამამ მართლა მყარად დატოვა. დატომ აგრძელებს ისევ და ისევ. მე ესე ვიტყვი, რომ იმ გზაზე სიარული ძალიან ადვილია, იმიტომ რომ როცა გიყვარს შენი საქმე და გჯერავს შენი საქმის, ეგ ყველას დიდი მიღწევა მაგ შემთხვევაში ეგ არის და პროსტა ეს მიმართულება უნდა მისცე გააგრძელო, რომ ამ გზას მიყვე და ისევ ის ქართული სიყვარული, მუსიკა, ტრადიცია შეინარჩუნო და შენ შვილებსაც გადაიტანო და ვცდილობ მაქსიმალურად რაც შეიძლება მოვეფერო, შევინახო, შევინარჩუნო და ჩემ შვილებსაც გადავსცე, იმიტომ რომ ეგ ჩემი წინაპარია და ღმერთის წყალობით ჩემი მომავალიც არის. რა თქმა უნდა. მაგ ყველაზე დაკავშირებით კიდე ბევრს ვერ ვიტყვი რა, ჯერ დავდივართ კიდე მაგ. კიდე დავდივართ და ღმერთის წყალობით. ხედავ რა ხელსაქმე გაგიკეთებია ჩემო გაგული.